ეჭვი გვეპარება ჩვენს მეორე ნახევარში ნიშნავს, რომ ეჭვი გვეპარება თვითონ სიყვარულის არსებობაში, ეჭვი გვეპარება ჩვენს საკუთარ თავში და შესაძლებლობებში. ხანდახან თვითონ ამ ადამიანს არ ვფიქრობთ, რომ შეიძლება ისევ უყვარდეთ, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია, ხო? ამიტომ რაღაცა გარკვეული დოზით ეჭვიანობა, თუნდაც იცით რას ახლავს ეჭვიანობა? სიყვარული ხო იდეალიზაციასაც მოიცავს, რომ ის ვინც გვიყვარს, გვგონია შესანიშნავი და შესაბამისად ხანდახან გვეჩვენება, რომ ისეთი შესანიშნავი გვგონია, რომ გონია, რომ მთელ სამყაროს უნდა რომ წაგვართვან. კი, და შენ ნაკლები ხარ იმაზე, გგონია და შენზე უკეთეს ნახავს. ხო, ასე რომ რაღაც ეს ამ ეჭვიანობასაც ხო თავისი საყვარელი ვნებათა ღელვითი განცდები აქვს, მაგრამ უკვე ზღვარგადასული არის პარანოიდული ეჭვიანობა. ეჭვიანობა, რომ აი აბსოლუტურად ყველაფერში ადამიანი ხედავდეს ღალატს, ყველაფერში, რომ აი რა ვიცი, სიზმარში მიესალმა მაგალითად და რა ადამიანმა რატო გაიღიმა, იმაზეც რო ეჭვიანობენ და ამას შეიძლება ძალადობაც კი მოჰყვეს მერე, ეს რასაკვირველია, ამას უკვე აღარაფერი აღარ აქვს საერთო აი ამ სიყვარულის ეჭვიანობასთან.